როგორია გააძლიეროს ხელისუფლება სახელმწიფომ სოფელი თქვენ როგორ ხედავთ? აი ის სოფელს 5 მილიონი შეპირდა ივანიშვილმა ისო და ერიგებინა ალბათ. ან ივან გააძლიეროს დაასუსტა უფრო. გადადგა სიცხეში მაინც რავალია მოდი ან მოცელე ესეთი პანიდან ვინიდათიან და ამულე გოზათ. აი და კარგათაც ახლა არშე, კარგ კაი პირობები რო იყოს 300 კვამლიანი სოფელი 100 კვამზე არ ჩამოვდოთ. დაიცალა ყველა. Aha, da, am sahlepsi sus, da, ketilia, da, ești de da berie, e care de ești mi. Da, hlai, mă stamiul, mă met, mă scinde, da, e knivă. Arum, am sofli, da, înțeau, ar, ima, cuar. Im dorum, nițat, cuac, scoure, bat, cuac, ăla, peri, ari, di, da, ce. Ce în perioadă, ce ori clasifică, nu am adabe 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 Чем до 36, ну 30 мостави дет класс мато шец шемцел да бауши, а и кеше савамсат миграция цминидис, но ара ак. Исети пировები სოფელში რო დარჩეს ადამიანმა და ახალგაზრდა სამშობლოს ара რატები ადამიანმა გადმედი არა იცლება საბოლოოდ. კალტოფილმე მოიყვანო ხო? თავ რეალიზაცია თვითონ იმის ფას ара 51-ის საბაზრო ღირებულება მისი ჩადენო უნდა ჩააბა. და რომ მოიყვანო შეიძლება 51-ი არც ქეყოს იმის მოყვანაში, რომ მოხდა უნდა, ატესმა უნდა, აბალვა უნდა, 1000 სა მოყვანამდე რა. ხოდა აღარ ღირს ამის აღარ მიგო გაწმოთ და თქვენ სიმინდი იყოს. ხაქის და წერმიციანობა. ამაში გახტები უნდა კონდეს და ტექნიკა უნდა მუშაობდეს. ფასები თუ არ დარეგულირდა, ან რაღაცნაირად არ თავრობამ არ დარეგულირდა, ისე რომ 50%-ად კარტოფილის ვერ მოიყვანს ხი და გლეხის ნაწარმი ხემოსი ფასო არის ყველაფერი იაფი. ყველაფერი ხორცი გინდა, ყველი გინდა, პროდუქტი გინდა, ყველაფერი არის იაფად. ხელისუფლებას არ შეძლია, მაგრამ სადაა ვინა ის ხელისუფლება და დამხმარე და ისი. აზოტი უნდა იყოს იაფად. მე უნდა იყოს ტრანსპორტი იაფა, საწვავი იაფა თუ უნდა იყოს, იაფი უნდა იყოს საწვავი. ვისაც როხები ყავს, იმას საწვლელი აპარატინა მიცე გეგე. იმას კი არ ნამიცე საწვლელი აპარატი, ან შესაწავლი აპარატინა მომცე მე მაგალითად 4 წელი უწერე, წელს შევეშვი აღარ დავწერე. 4 წელი უწერე რომ მკერდება აგი და დამეხმარდეს შესაწავლი აპარატი, დამაფინანსეთ გეგე. კი, დაგკირდებიან და ბოლო არაფერი. მას მიცემენ ამბიზაშვილს. ან დეიდაშვილს ვინც ყავს. გეგე, ვისაც კერხელად უნდა. თუ არა, ახლა რომ მივიდეთ ჩემი ბაღი რომ ნახო, საცოდაობა ხელის აპარატით შევწამლე. გეგე, იმან არ დააკმაყოფილა ზევითამდე არავიდა, გეგე? სადაც ავიდა, იქ კარგია, ზევით უკვე ხუჭუჭა აქვს. სოფლის მეურნეობა უნდა დააკმაყოფილოს. სოფელში მაცხოვრებელი გლეხი ხალხი. ვერ აკმაყოფილდება არაფერი. აი ახლა შევა გასულიმ სატანდავი აპარატი. საქოლეს ხო ხედის ძველავენ. არის მაგის სპეციალური საწვლელი აპარატი. და ასეთი მასე უნდა ხელი შეუწყოს სოფლის მეურნეობაზე. ამინა არ როგორც ეს ეს ფინანსდება ხო სახელმწიფოსგან საწვლელი? სახელმწიფოს ფინანსდება, მაგრამ ვის არ ფინანსებს? ეგე რა გაუმჯობესებს აქ ცხოვრებას? ან მაინც რა კუთხით არის ყველაზე მეტად ახლა გაჭირვება? გული. ეს ახალგაზრდო. გამიდი, ახალგაზრდოს ახალი ენერგია, ენერგია ახალი. ყველაფერი ახალი აქვს და იციან ყველაფერი კარგად. ლაპარაკობენ თორნას მენა ყველაფერი და ამიტომ უნდა მოვიდეს ახალგაზრდები. აი ძველი პოლიტიკოსების აღარ გჯერათ. პოლიტიკოსების არ. თავთავ. ადრე წინა იმის დროზე შედარებით ბათუმის ძამშვენ და გალამაზდა ყველაფერი გაკეთდა. ახლა ყველაფერი დაინი. უკან მიდის, უკან? ყველა მიდის ჯიბეში. ან კორუფცია ან თქვენ ფიქრობთ, ხო? გაკანებული. ყველგა. მე ნახეთ აი ეს კარი ჩამოგვიშვა, აი ეს ფიცრები დაიყვა. ნახეთ იგი. აი ეს ნორმალური ბადეებით შესაძლებლობა. აი ეს ნათლებიც ზოგან საკნებელია. და სკოლაში არის თუ არა ასე თქვენ სკოლაში ლაბორატორიები ქიმიის, ფიზიკის? ლაბორატორიები არ არის, ეგ მაგეთის საჭიროა ჩვენ სკოლაში. არ არის ის ხელსაწყოები, რომელიც რომ ბავშვს ესაჭიროება. ტრენაჟორები აი ქერაც ჩანს ახლა ეგ მიყრელი კუთხეში და არის გამოუყენებელი, ხო? ისინი რამდენ ხანში დაზიანდა ეს ტრენაჟორები? მა
მაგრამ არ არის კარგად არ იყო და დამაგრებული და შეგედაც მოხდა დეფორმაცია მაგის. ხო, ან მალევე გაფუჭდა? Ramde khanshi dazian da estrenajorebi. Es disas gaqetes ert tsilis mer. Es ki ara. Marakana gamodis qobida, ho? Tvat gamovida kho unda gaqetes. Gaikhadges bade. Ambades minimum, tvat minimum. Taksi dro meitano 3 saati kho unda. Tu im 3 saati shvilmes diskomforti ekneba. Sudi is aris midgoma saketsisat. Tore mes es qovel or tselitsatshi minimum varemontet. ახალშიც ეს საფარის კიდე ახალი 2 წელსა უკვე მე-13 გამოუცვა. ვის ტრენერები რომელიც ახლა გარეთ არის და საზოგადოებრივ სივრცეში. ესენი რატომ არის უფუნქციოდ? სიერად ხო ვერ აღდგება ვერაფერი. ახლა შენ მოვედი დღეს, მოხვედი დღეს, იქნება თქვა, იქნება იყო გუშინ და გაფუჭდა, ხო? თქვა ეს მოედანი რომ ამწუში ვიფიქრო რომ გავარემონტო, ხო? მინიმუმ 2 თვე დაგჭირდება. ტენდერი ეს ის ვიტანო, ხო? გუშინ მართლა, გუშინ არ ვიცი ბაბა. შეიძლება არ იყოს ამის. ის მართლა ის რასაც ხედავ გადაკირავებული და შევხედე და გამიკვირდა. დაინგრევა შეურდები. აქ 3 მეტრი თოვლი რო იყო და თოვლმა რომ ისრიალა ხომ აქ იყო ღობე. ხო, ეს ერთ ბაშათ ეს ღობე მიაკრაინა. ხო, თოვლის ფერი რამდენი თვე გავიდა, ხა შუა ზაფხულია. მე ღობეზე ვსაუბრობ და ესე დაზიანდება. ხო, შეიძლება ქარი ამოვარდეს და დაზიანდება. სკოლაში არ ყოფილა ლაბორატორიები ფიზიკის, ბიოლოგიის, ქიმიის. ეს რატომ არ არის? ანუ რატომ ვერ ხედავ მისი მოწყობა? აი რატომ არ არის? მოდი სხვაგან დავუსვით. კი, იქაც დავუსვით, მაგრამ თქვენ გაინფორმაცია გაქვთ ამ სკოლაზე, და როდი შეიძლება მოეწყოს? ეტაპ ზუსტად ვერ, ეტაპობრივად ხდება აღჭურვა. ახლა მე რაც ვიცი, წელს უნდა მოხდეს ჩვენი სკოლის რემონტის სარემონტო პროექტის შესყიდვა, ზუსტად რო ვიცი სამინისტროში. ალბათ მოვალეს ეს დაიქმნება, რადგანაც ეს მარტო პროექტია, ქნება ხანდაზე რემონტი, რიგის მიხედვით რემონტი აღჭურვა. ან რომელ წელს არის განსაზრული ეს სამუშაოები თქვენი სოფლის შემთხვევაში? სამუშაოები ალბათ მომავლისთვის. საავადმყოფოს ჩვენ ვერ დავუმატებთ რომ გაგვიზვიროს ყველი, გაგვიზვიროს პროდუქტი ახლა იაღი ყველი, მაგრამ შეიძლება რომ გააიაფოს. ანუ გააიაფოს სიმინდი, როგორც ახლა საქონლის საკუთრება იყოს, ამას პლუს მაღაზიაში შეხვა ყველაფერს ის მიმასწრო. ესენი არის ასაუბრი. ცხოვრობს მა ამას რაღაცა თავრობა მუნდა მიხედოს ამ ხალხს მოვიდეს იმიტომ რომ ეს არის რაფერი ადგილი აქ მოდის 3 მეტრო თოვლის ამდენ არ არის გამოჭება თოვლი აქვს თოვლი მაგრამ ეს არავის არ აინტერესებს ჩაქრება შუქის მა არ მოა ერთი კვირა 10 დღეს მას დღეს შუქოს მა გემანდელ ცხოვრებაში 21 საუკუნეში შეიძლება ცხოვრება და იქნება ხშირია ასეთი შემთხვევა როცა შუქი იქნება ზამთრის პერიოდში აბარა კარგი პირობები შეიქმნას და ახლა ლეხისთვის ოღონდ კარგი პირობები რომ შემარა გレხს ვინ შეუქმნის კარგი პირობები? რატო არ შეუქმნის? რა ვიცი ჩვენ არავინ არ მიქმნიან და რა ვიცი ფაქტურად 4 ტექნიკა რო ეს ტექნიკა იქნება რაიონში. უნდა ძმა ფული ხო არის ბიუჯეტში? ბიუჯეტი ფულია. აქ იყიდო თომო იყონ ზაჩი ტექნიკია. მაგაში მათალი ხარ მოიყვანონ არ მოხავ. აქ იყიდო თომო იყონ ერაშულაში. საქართველოში მაგ პერი ხელისუფლება ჯერ არ მოსულა და არც გორ ხალხს მოსახლე. ყველა ის თავს ემსახურება. შუ ყველა ემსახურება თავის საქანე. გზა არ გვაქვს. გზას გულისხმობ ცენტრალურ გზას ხულოს არის მის. რა თქმა უნდა, მაგრამ აქ სოფელში კი გვაქვს ამ და სული გვაქვს ბეტონი და შენივრა დავდივართ. რატომ ვერ კეთდება ეს გზა თქვენ აკურებით? მე რა ვიცი, ალბათ არ უნდათ. არ ვცალია მე და მე აზია მომგონია. არა, არა, არ უნდათ გაკეთება ალბათ. ეგ უნდათ გაკეთებული იქნებოდა. 4 წელი აკეთებო. ყველა და ბოლოში ხაზე. ხო. უჭირს კაც. უჭირს ოპერაცია გაუკეთეს 2500 ლარი. სასტრაფო წაიყვანა და გამიდა მაგალითად გადაიხადა 2 უთხრეს 2500 ლარი. 2500 ლარი გააგჯიბეზე? ტრაქტორები მაგალითად და 3-4000. 1000 ლარი, 1500 ლარი ტრაქტორი მოგიყვანო ხა იტალიიდან და მოუწიყა ჰანეგარი ჩვენის. ყველას არის მაგის ახსარი მიყიდოს და მოთიბოს ჯალი. ან თქვენ გიწევთ ფულის გადახდა ამ ხნაში? აბა, ვიწევს თანხებს აბა. ან რატან ხას იხდით სამეში? ოახლა ზოგი ახლა 4000 ბიზნესს ტრაქტორები ახლა ყავანა. 5000 ლარი ახლა ზოგს არა, ზოგი არა, არა 80%. ხო. ადამიანი გაი ჩვენი პრობლემა მე გარს ოფის მეუნეობა პატარი სამოციონ აღლა და
de pasă pira să mocțin tu ginda tractorul tu ginda să subi am turculi tractorul cu vede armierii ai italianul da germanul îmi motiv tu ghi ar fi pas de gem sau tractorul de tipa și în motoblope nu e oare cine ar fi pas o să vali sirea sire ar tot fi mai quand au fost date sau 5000 metri veri masizam arali mi saxari rom mitca tehnica infra ta armidi și mentam sire mi tine rom mari date sau gabarva mocra zviri vizdeba Atât s-a întâmplat. În deni azoti gazvirda ramkhelats miria da da im azot romi chem gatokhni kartofilis tes chei chakri da im deni mosavali agar modis rom mogeba da amitom agar tsavta tesav takla chvero ungveqopa im den kartof mitsevis sargebolobastan da gavshev takla samzi barmosula da ardakhna armokhna aravinar gizudas bolobolo amkhnishindebi varta Atunci, suntem toți cei de dar, am avut multe lucruri, magram, registrați, sinați, s-a dat sro, armate, s-a cutrebis, plăbe, s-a dat și nasta, registrați, vins nimarta, a zonut pe Hazebit, pe dole bașo, s-a nepris, a sunat, tebis, s-a ia la obtebis, a sunat, locație, mega a registrat de voi, mi-a rog, a dat să mă urmăresc, s-a mers în balanse. Dar stiu de vorbă, tu când s-a argălobit, am ținut cu tebit, adre, dar stiu de bai. O situație virat să gata, irundat mă gata, mai lași uili situație, registrația să gata, is masiv și da, u registrat deva, merea tu vevem da mi registrat des. Is pretenzia aram acum, gram, ne, ce mi mama va fi sigur, dar mă lăsă ce vreau să dit că am fost argă bălut, că să smăgăs. Mă lăsă sindri, o mel mă lăsă ce am bălut. Mă lăsă la, forță e gari bășul. A, gari bășul, ce vreau. O da? Sadras pentru is masivii registrația și miște șeileva. Șef n-a văzut și dramodenime RT-ul ți se oane în hetua mă uita. Ima scoaru. Păi aici are nici șerceovit timp, indică, mă, ca la că e pismi, mă. Ignați nici șerceovit timp. Soperi roța zlieri icneba, calaki zlieri icneba, da s-a hemțit. Vreau mă gala că tu s-a mistuis heli supleba. Vreau să-i trodit, cu heli supleba. Ma ce-mi zic argatiția? Chemzek argatis sopets uda tanamdoba